პატივცემულო ვლადიმერ ვაგზავნებ ჩვენ მოხეტიალე იმას რა ქვია უსტუდიო ცხოვრებას და მოვადიხით აგერ ძალიან პატივცემულ და ძალიან კარგ ადამიანს ბატონ ზურაბს თემა ცოტა საშოთიროა და ის მაქვს რაღაც შიშივით მაქვს შეიძლება ბევრი გაგვიბრაზდეს მაგრამ ხო ნუ ეგ ალბათ ყოველთვის ტაბუდადებული იყო ხოლმე და რატო არის ეს თემა ტაბუდადებული? მოდი ჯერ სწავლობთ კიდე. კარგად სწავლობთ კიდე, სულ მიდი. ხო. ანუ ჩვენი სტუმარი არის ექიმი სექსოლოგი, პროფესორი ბატონი ზურაბ მარშანია, რომელსაც თავის კაბინეტში ვესტუმრეთ, ასე ვთქვათ და როგორც ვიცი, ძალიან იშვიათია სხვათა შორის, როდესაც ექიმებს აქვს საკუთარი ვებგვერდი. თქვენ კლინიკას აქვს ვებგვერდი, ძალიან კომფორტული და აუცილებლად ეწვიეთ პრობლემის შემთხვევაში ბატონ ზურაბს დაუკავშირდით, აი ნომერიც სადღაც აქ წერია. ხო, სადღაც აქ წერია. მოკლედ, ისევ მკითხოს რომ დაუბრუნეთ ბატონ ზურაბ, რატომ არის ეს თემა ტაბუდადებული და რატომ უფრთხიან და პრინციპში თანამედროვე ახალგაზრდობაში შეიძლება ეს უკვე აღარ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო და ასე თუ ისე კუდი მაინც აქვს არჩენილი. რა თქმა უნდა, ეს ტაბუდადებული თემები არსებობს, ამისი მიზეზი ბევრია. ერთ-ერთი მიზეზი თქვენ უკვე გაახმოვანეთ, ვინმე არ გაგვიბრაზდეს და რაღაცა და რაღაცა. ვინ გაბრაზდება ცივი წყალი დადიოს. თბილისში მილსადენში გადასარევი ნატახტარის წყალი მოდის, დალიოს და დაწყლანდება. არაფერი მან დასაშფოთებელი არ არის, აქ ლაპარაკი არის ადამიანის ჯანმრთელობაზე. როგორც არსებობს, ესე იგი სულის ჯანმრთელობა, ხო? ესე იგი თავის დაცვა ფსიქიკური აშლილობებისაგან, როგორც არსებობს სხეულის ჯანმრთელობა, ხო? გული მაგალითად რო კონდეს წესრიგში, ვიძლი და ასე შემდეგ, ხო? შინაგანი ორგანოები, ხო გასაგებია რა. და ასევე ასე ვთქვათ, მოტორული ორგანოებია რა, რომელიც ესე იგი გვატარებს ხელები, ფეხები, ხო? ტრავმატოლოგები არიან, ორთოპედები, ამით დაკავებული, მაგათი ჯანმრთელობა სისტემის და ასევე არის სქესობრივი ჯანმრთელობაც რა, ანუ სექსუალური ჯანმრთელობა, რაც იგივეა. ეს არის ესე იგი გაეროს საფუძემდებლო, ესე იგი ფუძემდებლურ დოკუმენტებშიც არის ასახული, ადამიანის ერთ-ერთი უფლება არის რა, ფუნდამენტური უფლება, რომ იყოს ჯანმრთელი, ესე იგი, დაიცვას თავისი სქესობრივი ჯანმრთელობა. რა არის მან დასაშფოთებელი და ტაბუდასადები გაუგებარია ჩემთვის. ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ის არის, ბატონ ზურაბ, თქვენთან რატომაც გვინდოდა მოსვლა, რომ იმდენად დამახინჯებულია ძალიან ბევრი საკითხი ამ მიმართულებით და თინეიჯერებამდე და მოზარდებამდე იმდენად ცუდად მიდის, რომ რაღაცნაირად გვინდა რომ სპეციალისტთან ერთად ეს ძალიან ბევრი საკითხს შევეხოთ. მინდა ჩვენი მეგობრები ვახსენო, ბიშო. რადიო ჰოლდინგი, მედია ჰოლდინგი, რადიო ფორტუნა, რომელიც ჩვენს გვერდით დგას, ასევე უძაფო ჩურჩხელის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია ბატონო? ნამდვილად არა. აი, აუცილებლად ჩურჩხელა მიყვარს, ჩურჩხელა მიყვარს. სუთი ფაუერი ეგეთი კომპანია, რომელიც აწარმოებს ბროწეულის, ყურძნისწვერის და რა თქმა უნდა, ყურძნისწვერის და შოკოლადის. ბროწეულის ისა ჩურჩხელაც აგონილი არ მაქვს. აი, აუცილებლად გაგასინჯებ და რა თქმა უნდა, ამ კონკრეტული ეპიზოდის მხარდამჭერი ფილიგრა, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ერექციული დისფუნქციის მოსაგვარებლად, რადგან სილდენაფილი, რომელიც ბევრნაირი დასახელებით გამოდის, ეს კონკრეტული მედიკამენტი არის ამისთვის ერექციული დისფუნქციის მოსაგვარებლად არაჩვეულებრივი საშუალება. ამ თემასაც შევეხებით, სავარაუდოდ ერექციული დისფუნქცია სამწუხაროდ არსებობს, მაგრამ საბედნიეროდ არის მედიკამენტები, რომლებსაც შეუძლიათ ამ პრობლემის მოგვარება ჩემო ბატონო. დავიწყეთ კითხვები. სტრესი, რომელიც ყოველ ფეხის ნაბიჯზეა სამწუხაროდ. სამსახურში, სახლში, უბანში, სოციუმში, ყველგან. როგორ მოქმედებს სტრესი და ეს ყოველდღიური დაძაბულობა სექსუალურ ცხოვრებაზე? სტრესი საერთოდ, ნუ ჩვენ კიდე ასე ტერმინს ავსხმარობთ, დისტრესი რა. რაღაცა კონკრეტული საკითხის გარშემო, ასე ვთქვათ, ფიქრი, შფოთვა. საბოლოო ჯამში არის ხოლმე ძალიან ხშირად მიზეზი ფსიქიკური აშლილობისა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ფსიქიკური აშლილობას აქვს უნარი გამოიწვიოს სექსუალური დისფუნქცია როგორც მამაკაცებში, ასევე ქალბატონებში.
ესე იგი ეს ხდება უშუალოდ სტრესი კი არ აკეთებს მაგას, ესე იგი სტრესის მიერ ინიცირებული, პროვოცირებული, გამოწვეული ფსიქიკური აშლილობა. საერთოდ არსებობს ეპიდემიოლოგიური კვლევები, სამწუხაროდ საქართველოში არა გვაქვს ჩვენ, არის გამონაკლისი, მაგალითად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა ერთი კვლევა, სადაც იყო ესეთი კითხვა, ეპიდემიოლოგიური კვლევა, ეს არის, სოციოლოგიურ კვლევას გავს რა. ოღონდ ცოტა თავისი სპეციფიკა აქვს, ის სოციოლოგიური კვლევა იყო ილიას უნივერსიტეტში განხორციელებული თვალწდები 2013 წელს, არა 2012 წელს, 2011 წელს არის და იქ არის ხოთაშორის, ასე ვთქვათ, ესეთი კითხვები, რომელი ასაკიდან იწყებს სქესობრივ ცხოვრებას, მათ შორის საქართველოშიც კი. თუმცა ესე გამოკვეთილად იქ არ არის, ესე კაკვით არის, მაგრამ ჩვენ გვაქვს მონაცემები მაგალითად ევროპის ქვეყნებში. და ევროპის ქვეყნებში ძალიან განსხვავებულია მონაცემები. ძალიან განსხვავებულია. არის ქვეყნები, სადაც ადრე იწყებენ ძალიან თინეიჯერულ ასაკზეა ლაპარაკი. საერთოდ სქესობრივი გამოცდილების, სექსუალური გამოცდილების მიღება მხოლოდ თინეიჯერ ასაკში ხდება. ეს არის ნორმალური. როცა გადაცდა თინეიჯერული რას ნიშნავს, ესე იგი teen რა. ხმაწვილობის ჟამს. 19 თავდება 19 და ესე იგი უკვე 20 აღარ არის თინეიჯერული და 20, 21, 22 წლის დაწყებული, ასე ვთქვათ, მიღებული სექსუალური გამოცდილება მაგალითად მამაკაცებში, ქალებში სხვა სიტუაციაა. ეს ცოტა დაგვიანებულია და რაღაც პრობლემებსაც იწვევს სხვათა შორის. რა პრობლემებს? ფსიქოსექსუალური განვითარების რეტარდაციის მაჩვენებელია ესა და ამაზე ძალიან კარგად ამბობ მე ჩემ წიგნში. მაყურებელს რო აუხსნახლა რეტარდაცია შეიძლება ბევრმა არ იცოდეს. შეჩერება. შეჩერება. ესე იგი რაღაცა ეტაპები არის ფსიქოსექსუალური განვითარებისა, ბევრია ეს ეტაპები. ამ ცალკეულ ეტაპს ქვეეტაპები აქვს. ძალიან კარგად ამბობ ეს ჩემ წიგნში ჩაწერილი, მე აღწერილი და არა გაქვთ საკითხული? არა, საწყარო. აუცილებლად ესე იგი უნდა გამოვასწოროთ ეგ. ხო და ესე იგი საქმე იმაშია, რომ საშუალო შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, აი საშუალო ასაკი სქესობრივი ცხოვრების დაწყებისა მაგალითად საქართველოში ეს მე შემიძლია მხოლოდ ჩემი კლინიკური მასალიდან ვთქვა, ეს არ არის ეპიდემიოლოგიური კვლევა, ისეთი რომელიც მე ვთქვია ევროპაში როა რა, ახლა ევროპის მონაცემები ახლა საინტერესო მაინც არ არის ჩვენი მაყურებლისთვის და ეს საქართველოს მონაცემები უფრო საინტერესოა. არა გვაქვს ეპიდემიოლოგიური კვლევა, მხოლოდ ჩემი კლინიკური მასალა, რომელიც ათასებია და ასე ანგარიშგასაწევია რა. მაგრამ ეს არის ის, ვინც ჩემთან მოვიდა. და აი ამ ასე ვთქვათ მონაცემებიდან გამომდინარე საშუალო ასაკი მამაკაცის მიერ სექსუალური გამოცდილების შეძენისა, ესე იგი პირველი სქესობრივი აქტის ჩატარებისა საქართველოში სადღაც მე ვიტყოდი 17 წელი რა. უпростоეთ 16-დან 18 წლამდე. აბსოლუტური უმრავლესობა მაგას აქში იღებს გამოცდილებას. რაც შეეხება ქალებს, აქ სიტუაცია სულ სხვაა. იმიტომ რომ საქართველოში არის ტრადიცია ეგრეთ წოდებული ქალწულობის ინსტიტუტისა და შესაბამისად ეს გარკვეულწილად, ესე იგი, აფერხებს ქალს იმისათვის, რომ დაიწყოს ადრე სქესობრივი ცხოვრება, განსხვავებით მაგალითად დასავლეთის ქვეყნებისა, სადაც ეგ პრობლემა არ არსებობს, არ დგას. შესაბამისად, ქალები რო ავიღოთ, ქალებში საშუალოდ მე ვიტყოდი სადღაც 21 წლიდან 24 წლამდე. აი ეს არის ყველაზე რეალური მონაცემი, რაც მე მაქვს. თუმცა მე ვაკვირდები ტენდენციასაც. და ტენდენცია ესეთია, ეს წლებია ახლა ჩემი პრაქტიკა 10 წლებს ითვლის და ტენდენცია ესეთია, რომ გოგონებში ხდება, ბიჭებში მაინც არ ითვლება, სტაბილურად არის. 10 წლების წინ როგორც იყო, ისე რჩება რა, მაგასაკიდან რებულობდა. რა ვიცი ახლა ჩვენი მშობლები, არ ვიცი, არა ვარ დარწმუნებული ჩემი, მაგრამ თქვენი მშობლები ნამდვილად. ხო და ესე იგი ახალგაზრდავდება, შესაბამისად ეს დაკავშირებული არის
იმ გოგონების რიცხვის ზრდასთან და ხვედრის წილისა რა ჩვენ საზოგადოებაში იმ გოგონებისა, იმ ახალგაზრდა გოგონებისა, რომელიც არ ელოდება ქორწინებას და ესე იგი იწყებს სქესობრივ ცხოვრებას ქორწინებამდე. ესეც ტენდენციაა. ოღონდ ძალიან განსხვავებული რეგიონების მიხედვით. ახლა ჩემთან ყველა რეგიონებიდან მოდის და ახლა მოდი ნუ დავასახელებ ცალ-ცალკე რეგიონებს, ახლა ეს ფლად კორექტული არ არის, მაგრამ სხვაობა დიდია. რეგიონებსა და თბილისის შორის მაგალითად დიდია. ბატონო ზურაბ, წიგნი ახსენეთ, რომელიც განათლებასთან ასოცირდება ბუნებრივია. ხშირად გვსმენია ასეთი წამიკითხავს გვსმენია, რომ აი ჩვენს წინაპრებს საერთოდ არ ქონდათ სექსუალური განათლება, მაგრამ მრავლდებოდნენ. როგორ აუხსნათ და ჩვენს მაყურებელს რისთვის არის საჭირო სექსუალური განათლება? ეხლა ეს ზოგადად რა დონეზეა? არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, არავის საერთოდ ჩემგან შორს არის ეს არაკორექტულობა, იცის ეს ყველა ვინც მიცნობს ვისაც გაუგონია ჩემზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა არ შემიძლია ვთქვა რა, რომ აი ეს არგუმენტი, რომ ჩვენი მამაპაპების დროს არ იყო სქესობრივი განათლება და ძალიან კარგად მრავლდებოდით ჩვენო, განკუთვნილი არის გონება ჩლუნგებისთვის, გონება სუსტი, ასე ვთქვათ, აუდიტორიისთვის. მოდი ახლა ნუ გავჩერდებით, რამდენია ეს? მთელ მსოფლიოში ბევრია. ჩვენთანაც არანაკლები რა ვთქვათ ესე კორექტულად. რატომ? აი მაგალითად ეგ შეიძლება თქვას, აი ხოშიანად მრავლდებოდით ჩვენ, არც სქესობრივი განათლება იყო და არც არაფერი არ იყო, შეუძლია თქვას ინდოელმა, ჩინელმა, რომელსაც სტატისტიკაც უმაგრებს, აზერბაიჯანელმა, ხო? მიუხვისაითაც მითხარ. სპარსელმა და ასე შემდეგ, არაბმა, ქართველმა. რა მაგრა გამრავლდით, ხო? ნუ ეს არგუმენტი არის აი გონებაჩლუნგ აუდიტორიაზე გათვლილი. იაფფასიან, ასე ვთქვათ, ვითომ ცრუ ტრადიციულ ღირებულებებზე რა, ვითომ ესე იგი ტრადიციულ ღირებულებებს არ შეესაბამება ეწინააღმდეგება სქესობრივი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა და სქესობრივი განათლება. კი, მაგრამ სქესობრივი განათლებას ვინ ყურირებდა ჩვენი მამაპაპების დროს? ეს იციან ეს აი ამ ეგრეთ წოდებულმა ცრუ პროპაგანდისტებმა? სამღვდელოება. მამაოსთან არ მიდიოდა ყველა და ეკითხებოდა აბა როგორ, აბა რანაირად. ლიტერატურა გავიხსენოთ ჩვენი. რომელი ერთი? არ იყო მაშინ ექიმი სექსოლოგი, მაგრამ იყვნენ ნამდვილი მღვდელმსახურები. ხალხის ერთგულები, ვინც ხალხთან ერთად იყვნენ. და პოლიტიკა არ აინტერესებდათ. აინტერესებდათ ხალხის ბედიღბალი, ერის ბედიღბალი და თუ გადაარჩინა ქართველი ერი ვინმე, მაგან გადაარჩინა, თორე კარგად არასდროს არ მრავლდებოდით ჩვენ. ყველი ეგა. ნუ რა თქმა უნდა, ომებიც იყო, დიდი დანაკარგი იყო, დემოგრაფიული, რა თქმა უნდა ეგეც, მაგრამ რა, ჩინელები არ მომდნენ. ეგენი ომობდნენ. სუნძი, ესე იგი, ომის, ასე ვთქვათ, შესახებ მეცნიერების ფუძემდებელი არ არის, გაზო? ინდოელები არ ომობდნენ, რამდენი გინდა? აუ, სხვათა შორის ბატონმა ზურაბმა ახლა რა თქვა, რომ არასწორი ინტერპრეტაციები, არასწორი შეხედულებები ჩვენი ეგრეთ წოდებული ქართული მენტალიტეტი ძალიან ჩემი პირადი აზრია, ძალიან ბევრ უბედურებას გვიქმნის თუ როგორ თქვა. და ის ბიჭის ოჯახს მინდა სამძიმარი უთხრალადო აქედან ის ავალიანი ახალგაზრდა კაცი, რომ მათემატიკის მასწავლებელი, რომელიც რაღაც უაზრო მენტალიტეტის გამო შეიწირა ვიღაც არამზადა. ქართული მენტალიტეტით ბჭყალებში გაправებული ის არის ეგ რა. და ბევრი რაღაც არის შესაძლებელი და ხშირად შემიპყრობს ხოლმე რომ არაფერი არ იშველება ამ ჩვენ ქვეყანას, მაგრამ ის პატარა ნაბერწკალი მაინც მაქვს და ამ ჩვენ მამების დროსაც იმიტომ ვაკეთებთ რომ იმედი გვაქვს რომ რაღაცა უშველებელი არაფერი არ არის. ხო არა მონდომება. მე შემიძლია აი ჩვენ მაყურებელსაც მიმართო ყველას აბსოლუტურად მივხვდეთ ასაკისა. ყველას მიმართავ რომ უშველებელი არაფერი არ არის და ბუდით ვიყოთ ოპტიმისტები, მაგრამ ოპტიმისტია აქ ჩვენი ასე ვთქვათ
ეროვნული თვისებები ვახსენეთ, რომელიც ყველა არ არის კარგი, ხო? არის ისეთი, რომელიც მიუღებელია. და ერთ-ერთი მიუღებელი იცით რა არის? ეს რა ქვია? აბსოლუტურად ყველაფრის აგება პირად დამოკიდებულებაზე და ემოციაზე რა. აი მე კაი ხასიათზე ვარ და ესე იგი შენ კარგი ხარ. როცა ცუდ ხასიათზე ხარ, იგივე პიროვნება ცუდი ხდება, გაიგე? ო? შენ თუ ვიღაც ძმაკაცი ხარ, კარგი ხარ. ნუ აი ეს არის რა და აქედან გამომდინარე რა შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი აი ეს ღირებულებები და ყველაფერიც უნდა ემყარებოდეს რეალობას და არა რაღაც მოგონილ რაღაც მითოსებს, მავნე მითოსებს რა. ამიტომაც ესე იგი აი რეალობის გზნობა არ უნდა დავკარგოთ და როცა რეალობიდან გამოვდივართ არა, მაშინ ესე იგი ხდება, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერის შეთანაწყობა ერთმანეთთან რა, რასაც ქვია ჰარმონიზაცია. სხვადასხვა სექსიც ჰარმონიული ადამიანი უნდა ისწრაფოდეს იქიდან იქითკენ, რომ სექსი ჰქონდეს ჰარმონიული. აი ეგ უნდა მეკითხა ზუსტად. ბოდიში ვიტყვი რა ერთი. თავის მართლასავით გამომდის თითქოს, მაგრამ ადამიანი ვისაც ესმის და შესაბამისი რა ვიცი, გონებრივი შესაძლებლობები აქვს, მიხვდება რომ ჩვენ ამ გადაცემას იმიტომ არ ვწერთ, რომ რაღაც სექსის პროპაგანდას ვახდენთ. ხო, მაგას აუცილებლად გვეტყვია და კარგია. სექსის არა სექსიზმის. სექსის ეხა სექს რა პროპაგანდა იყოს, სექსის გარეშე არ მრავლდება ადამიანი. ხო, მაგრამ აი ჩვენთან სამწუხაროდ ეს არის. ესეთი ტენდენცია თუ ტრადიცია ისევე ცრუ ვითომ ტრადიციებით რომ ნიღბავენ, რომ როგორ შეიძლება სექსზე ლაპარაკი ასე საჯაროდ და არა და რეალურად ასაღებენ მაგას. ამ დროს ეს სექსიზმი არ არის, ეს არის ელემენტარულად, ესე იგი ჰიგიენა, პირადი ჰიგიენა. ეს არის ელემენტარული, ესე იგი შენთვის ღვთის მიერ მინიჭებული უფლების რეალიზაციის საშუალება, ხო? ღმერთმა მოგვანიჭა ჩვენ ბედნიერების უფლება, ხო? აი როგორც უწერიათ ამერიკელებს, ხო? თავისუფლების დეკლარაციაში ჯეფერსონმა რო ჩაწერა რა. ესე იგი უფლება არის ადამიანის ფუნდამენტალური სწრაფვა ბედნიერებისაკენ, ხო? ბედნიერება ჰარმონიული სექსის გარეშე არსებობს? არა. ერთხელ თქვით. ზუსტად ეგ უნდა მეკითხა ბატონო ზურაბ, რამდენად შესაძლებელია წყვილმა ისწავლოს ჰარმონიული სექსუალური ცხოვრება? შესაძლებელი კი არა, აუცილებელია. აუცილებელია და კითხვა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი. ეს მოითხოვს ძალისხმევას, ეს მოითხოვს აი ასეთ ისევე მძიმე შრომას, რაც ჭირდება მაგალითად უცხოენის ათვისებას. მაგრამ უცხოენის ათვისებისთვის ეხა ყველა გაქცევაზეა საქართველოში და უცხოენის ათვისებისათვის мотиваცია ძალიან ძლიერია. ძალიან ძლიერია და ამიტომ აქ ესე იგი ჩვენ არხეინობას, ჩვენ ტრადიციულ არხეინობას ძლევს ჩვენი ადამიანი. ესე იგი მუშაობა და სწავლა ჩვენც ვიცით. როცა გვინდა. ხო და აი სამწუხაროდ ესეთი მოტივირებულობას მე ვერ ვატყობ. აი არის ესეთი ლათინური ანდაზა, ახლა მე ინგლისურიდან ვიცი, ინგლისურიდან შემოვიდა ჩვენთან prevention better than cure. ესე იგი პრევენცია უკეთესია პროფილაქტიკა, ვიდრე მკურნალობა. მკურნალობა გაფუჭებულ საქმეს ასწორებს შენ. არჯობი არ გააფუჭო. ხო და აი სქესობრივი განათლება, სექსუალური განათლება, ეს არის პრევენცია სექსუალური დისფუნქციებისა. და აი, როდესაც ვეუბნები წადი რაღაცა მოდის მეორე ვიზიტზე და აი კი წაიკითხე წიგნი. არა, დრო არ მქონდა, ეს არ მქონდა. კაცო, სექსოლოგთან მოხვედი და შენ გინდა სქესობრივი ცხოვრება გაიმჯობესო. რას ქვია დრო არ მქონდა? ამაზე მნიშვნელოვანი რამე გააქვს? აი, როდესაც მე რომ მაწუხებს სიტყვაზე, ხო, სიტყვაზე ანგული ან რაღაცა, ხო? მივდივარ ექიმთან, ამაზე მნიშვნელოვანი რამე არსებობს იმ მომენტში. და ეხლა რომ მითხრას იმან რომ აი გააკეთე ეს შენ ჯანმრთელობას ხელს შეუწყო და მე რო უთხრა მე ჩემ კოლეგას და დრო არ მქონდა და არ გავაკეთე. ხო გამიბრაზდება და მართალიც იქნება. აი დაახლოებით ამას გვაქვს. мотиваციის ნაკლებობა არის რა. განათლების ამაღლების мотиваცია სამწუხაროდ მაინც არ არის რა მაღალი ჩვენთან რა და
რაც ხდება აი ბოლოს ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ ქვეყანაში სულ არ უწყობს ხელს ამ მოტივირებულობის ზრდას. მე პირიქით მგონია. ისო განათლებასთან პირიქით მგონია. სქესობრივი განათლება აი ზუსტად ის რაც არის აუცილებელი. და ჰარმონიული სექსუალური ცხოვრება რას ნიშნავს? ჰარმონიული სქესობრივი ცხოვრება მოიცავს იმას, ეს სხვათა შორის განმარტებულია აი გაეროს ძალიან კარგი ინგლისურად არის გადათარგმნილიც მაქვს. ესე იგი ეს ნიშნავს ადამიანის უფლებას იყოს ჯანმრთელი, ესე იგი კონდეს ასე ვთქვათ ჯანსაღი როგორც რეპროდუქციის უნარი გამრავლების, ასევე სექსის სქესობრივი ცხოვრების პირდაპირ წერია რა. და ეს რა თქმა უნდა ეხება ორივე პარტნიორს, იმიტომ რომ სექსი ეს არ არის ფუნქცია რაღაც ერთი ადამიანის, ეს არის წყვილოვანი ფუნქცია. ესე იგი სექსი ჰარმონიული მაშინ არის, როდესაც ის არის სასიამოვნო და სასიხარულო ორივე პარტნიორისათვის. და როდესაც არ არის არანაირი პრობლემა, არანაირი პათოლოგია, სექსუალური დისფუნქცია ერთი ან მეორე მხრიდან. მაგრამ მე ცოტა გაგაკვირვებთ რა, სამწუხაროდ არის სიტუაციები, როდესაც პათოლოგია არ აქვს, არც ქალს, არც მამაკაცს, მაგრამ ჰარმონია არ არის. და ოჯახი ინგრევა. აქ არ არის ყოფითი პრობლემა. ყოფითი პრობლემების ყველაფერი მოგვარებული აქვთ. კარგად აქვთ ყველაფერი. მაგრამ რაღაცნაირად ერთმანეთისკენ გული აღარ მიუწევთ რა. არ გამოდის, ხო? იყო და დაიკარგა. ესე იგი ეს რას ნიშნავს, იცით? ეს უკვე დიაგნოზია. პარტნიორული სექსუალური დისჰარმონია. ესე იგი იყო ჰარმონია დასაწყისში ქორწინებისა. და მე რაღაცა ახლა მან რთულია რა, ახლა ექიმმაც უნდა გაარკვიოს ეს აქ უკვე ფსიქოლოგიც ერთვება რა თქმა უნდა. თავისი ასე ვთქვათ ტრენინგებით და არ არის ადვილი გასარკვევი. ზოგჯერ თვითონაც არ იციან რატომ მოხდა. მაგრამ მოგვარებადია. მოგვარებადი ყველაფერი არის, უბრალოდ ძალისხმევა საჭირო ორივე მხრიდან. ექიმის მხრიდან რა თქმა უნდა თავისთავად მაღალი პროფესიონალიზმი და პაციენტის მხრიდან რა თქმა უნდა მოტივირებულობა პირველ რიგში, მოტივირებულობა და დისციპლინა რა. დისციპლინა ცოტა გვიჭირს. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, დისციპლინა უჭირს ჩვენ ქალებს, ქართველ ქალებს. ძალიან. და რას გულისხმობთ? კურნალობის დისციპლინა. კურნალობის დისციპლინა. თავის ჯანმრთელობას ჩვენი ქალი ყურადღებას არ აქცევს. ჯეროვანს. მით უმეტეს სექსუალურ ჯანმრთელობას. მამაკაცზე ამას ვერ ვიტყვი. და ეს ის შემთხვევაა, როდესაც მე ტაშს უკრავ ჩვენი მამაკაცის, ასე ვთქვათ, მონდომებას და მოტივირებულობას, მაგრამ ჩვენი ქალებისას, რა თქმა უნდა, მხოლოდ გულის ტკივილით აღნიშნავ. და რატოა მიზეზი რა არის ბატონო? ძნელი საქმელია, იცით, ძალიან ძნელი საქმელია. მე მიმაჩნია, რომ ეს არის სერიოზული კვლევის. არა მარტო სამედიცინო ხასიათის და ეპიდემიოლოგიურის, არა მარტო სოციოლოგიური ხასიათის, არამედ მე ვფიქრობ, აი უფრო სოციოკულტურული ხასიათის კვლევის რა. ეს ჩვენ მენტალობაზე არის, ასე ვთქვათ, დამოკიდებული. აი ქალს მიაჩნია, რომ სექსი არის რაღაც მამაკაცმა იცის, რომ აუცილებელია მამაკაცისთვის სექსი თვითგამკვიდრების საშუალებაც არის, ხო? საკუთარ თავში დარწმუნებულობის საშუალება. ქალში ესე არ არის. ქალი უფრო რა არის, იცით, მოტივირებულია უფრო ოჯახზე და აი მთავარი ბავშვები და ქმარი და ოღონდ ის იყოს კარგად და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ორგაზმის სიმულირების, ასე ვთქვათ, მასობრივი გავრცელება. ეს თქვენ ქართულ ქალებს გულისხმობთ თუ ზოგადად ქალებზეა საუბარი? მე ქართულ ქალებს ვკურნალობ. უცხოეთშიც მიმუშავია, მაგრამ ისეთი პრაქტიკა იქ არ მქონია. ანუ სიმულაციას მიმართავენ იმისათვის, რომ თქვათ მამაკაცმა თავი შემდგარად იგრძნოს და ბედნიერად იგრძნოს. და თავის ბედნიერება ამ შემთხვევაში აღარ აინტერესებს. ამ შემთხვევაში, ესე იგი, მეორე ხარისხოვანი ხდება უკვე მისი ბედნიერება და მე ახლა ძნელია იმის პროგნოზირება, რითი დასრულდება ეს. რითი დასრულდება?
მობეზრდება მას, განვითარდება ეს ზუსტად რაც დასაწყისში თქვენ გითხარით. დისტრესი. დისტრესი. და მერე დისჰარმონიაც რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ფლათის დისჰარმონია არ არის მე რო გითხარით. ესეც დისჰარმონიაა. მაგრამ ეს დისჰარმონია გამპირობებული არის სამედიცინო პრობლემით, ანუ ორგაზმის მიღწევის შეუძლებლობით ან გართულებით. რასაც ქვია ანორგაზმია. ხოთაშორის ცოტა ხნის ვკითხულობდი ერთ-ერთ გამოცემის კვლევა იყო. სამხრეთ ამერიკაშია ყველაზე დიდი პროცენტული მაჩვენებელი ანორგაზმის. რატო იყო იქ არ ვიცი. შესაძლებელია სოციოკულტურიდან გამომდინარე ზუსტად ის რომ ხალი მაჩო კულტურა. კი, ხალი ცდილობს რომ სიმულაცია მოახდინოს ორგაზმის. არის რაღაცა მსგავსება, მაჩო კულტურა ჩვენ საზოგადოებაში მე მაგათ ვიყავი დაინტერესებული ლექციებსაც ვკითხულობდი უნივერსიტეტში მაგ თემაზე. ხო და ეს კულტურის სხვადასხვა სახე არსებობს რა. ბევრია სხვათა შორის და ერთ-ერთია ეს მაჩო კულტურა, რაც დამახასიათებელია სამხრეთ ამერიკისთვის და გარკვეულწილად ჩვენი კულტურაც მაგ ელემენტებს შეიცავს საკმაოდ მნიშვნელოვან წილად, თქვათ ესე, ახლა ვერ ვიტყვი მთლიანად 100%, მაგრამ კი. არაჰარმონიული სექსუალური ურთიერთობა, დისჰარმონიული სექსუალური ურთიერთობა, რომელიც არის მეუღლეებს შორის. როგორ ასახვას პოვებს ეს ყველაფერი შვილებზე? ძალიან მძიმე. რატო და რა ძალიან მძიმე, იმიტომ რომ დისჰარმონიას როგორც წესი მოყვება უთანხმოება ოჯახში. თუ ადრე ეს არ იყო და რაღაცნაირად სექსი აკეთებდა ამ რაღაცა წინააღმდეგობების, ფსიქოლოგიური თუ სხვა ხასიათის წინააღმდეგობების ნიველირებას, ხო? და სექსი ამ წინააღმდეგობების ნიველირების უბრწყინვალესი და ესე იგი უნივერსალური საშუალებაა და ეს გამოვარდა უცბად. იყო და გამოვარდა. ესე იგი გაშიშვლდა რა, რო იტყვიან რა. აქ შევადარებდი მე, აი ორი დაუშვათ მოწინააღმდეგე ძალა არის არმია, რომელთა შორის იყვნენ მაგალითად მშვიდობის დამცველები, პისკიპერები, ხო? და იყო რაღაცა ესეთი ზონა ნეიტრალური ნაცრისფერი და გავიდნენ და დარჩა ერთმანეთს რა მოხდება? მოხდება შეჯახება. ესე იგი კონფლიქტები, საოჯახო სკანდალები შესაბამისად ეს უმძიმესად აისახება ბავშვებზე და რა თქმა უნდა ლოგიკურად ეს დასრულდება განქორწინებით და განქორწინება ბავშვისთვის ეს არის კატასტროფა. კატასტროფა. მე ვიძახი ფსიქოლოგიური და ფსიქიკური კატასტროფა. ფსიქიკური. იგივე არის მამაკაცისთვის. რა თქმა უნდა, ქალისთვისაც ძალიან არასასიამოვნოა, მაგრამ ქალი ამ კატასტროფას კარგად უკლავდება გაცილებით ვიდრე მამაკაცი. მამაკაცი ვერ უმკლავდება, ბავშვი რანაირად გამკლავდება. ბავშვი ხო დაუცველია. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემაა და ერთ-ერთი მე ვფიქრობ, რომ ღირსი არის უფრო მეტი ყურადღების ვიდრე დღეს ვაკვირდებით ჩვენ ამბავს. თუ არის რაღაც სექსუალური პრობლემა, ძმაკაცებთან კი არ უნდა განიხილვა, უნდა მიმართო ექიმს რა. რა თქმა უნდა. პირველი სადაც ძმაკაცები არიან ხო? საძმაკაცო რადგან? არა, არც ეგ არ არის ცუდი, თუ საძმაკაცო არის რაღაცნაირად სქესობრივი განათლების ლადაბალი დონე არა აქვს, მაგრამ როცა აქვს დაბალი დონე საშინელებაა. აი იგივე ახლა, შეიძლება შევეხო ახლა ეს ძალიან დაბალი დონეა რა, ექსცესები. ახლა ექსცესი ზოგს გონია რაღაც ეს ხულიგნობა და რაღაცა, მაგაგებითაც ვამბობთ ჩვენ, მაგრამ სექსოლოგები ექსცესებს უძახით ჩვენ, როდესაც ერთი სქესობრივი აქტის ფარგლებში ესე იგი რამდენჯერმე ხდება, ასე ვთქვათ, პენეტრაცია და ასე ვთქვათ, ეიაკულაცია. ესე იგი ერთ დღეში რამდენიმე სქესობრივი აქტი. და ეს ითვლება მამაკაცისთვის პრესტიჟულად. აი მე ამდენი ზახოდი, მე ამდენი ზახოდი. კაცო, ჯერ ერთი ექსცესი ჯანმრთელობისთვის არ ვარგა. ეხლა ასაკოვან მამაკაც 40 გაცილებულზე უბრალოდ საშიშია. ყველამ ვიცით ჩვენ გულისკუნთის იმპაქტი რა არის. ფრანგული იმპაქტიც ვიცი. მართალია ბევრმა არ იცის, საიდან არის ფრანგული. მე არ ვიცი.
მაგას მერე მოგიყვებით, ნუ დაგვავიწყდება და მოგიყვებით. მერე ეს ისტორიული ფაქტია. დაახლოებით მივხვდი. ხშირად არა, რეალურად მოხდა და მართლა საფრანგეთში მოხდა. საფრანგეთის პრეზიდენტს მოუვიდა რა 1896 წელს. სექსის დროს გარდაიცვალა. სექსის დროს გარდაიცვალა. ფრანგული იმპაქტი, l'enfant français, ესე თქვა და წავიდა ფრანგული იმპაქტი და ალბათ არც ისე იშვიათია, შეიძლება იმედი ხშირია, მაგრამ იშვიათი არის. სამწუხაროდ არ არის იშვიათი რა, მოდი ესე ვიტყვი, ახლა არ ვიდან გული გავუხეთქო, მაგრამ იცით რა, აი თუ ამ გადაცემას ვინმე მოისმენს ხანში შესული 40 და ნუ, აი ხო 45-50 გადაცილებული, 40 გადაცილებულსაც არ აწყენდა. თუ მოისმენს ვინმე და ექსცესზე, ანუ ეგრეთ წოდებულ მეორე ზახოთზე ვარს განაცხადებს, შეიძლება ამით თავის სიცოცხლე გადაირჩინოს. მე გავითვალისწინებ ახლა. მე მომავალ წელს გავსებით შესაძლებელია. ახლა მე ჩემ პრაქტიკაშიც მქონია, იმიტომ რომ ახლა მე ხშირად მეკითხები ამ პაციენტები, ქალები წერენ კიდევაც რაღაცა, ესე მოუვიდა ჩემს ახლა. ნუ ეს არ არის იშვიათი მოვლენა. საბედნიეროდ ეს არ არის ახლა ისეთი საყოველთაო რა. ხო, გასაგებია. კორონასობით და გრიპივით, მაგრამ არის რა და რატო კაცო გამაგებინე ერთი იყოს და კარგი რა. ხარისხია. ხო. ამისთვის არის ექიმი სექსოლოგი, ხო? ქალებში რა არის ყველაზე ხშირი პრობლემა? იცით რა, არის ცოტა განსხვავება კლინიკურ მონაცემებსა და ეპიდემიოლოგიურ მონაცემებს შორის. ეპიდემიოლოგიური მონაცემი თქვენ გაიგეთ რა არის, ხო? ეს არის არა რაღაცა ცალკე კლასტერის შესწავლა, არამედ მთელი მოსახლეობის. მოსახლეობა ბევრი კლასტერისგან შედგება, ხო? მე ჩემთან მოდის მარტო ერთი კლასტერი, ეს არის ჩემი პაციენტები, ვისაც აქვს სექსუალური დისფუნქცია. კი, ეს სხვადასხვა სოციალური წრეების წარმომადგენელია, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ეროვნების, კი, შეიძლება რაღაც დასკვნის გამოტანა, მაგრამ ეს არ არის წმინდა ეპიდემიოლოგიური კვლევა. ეპიდემიოლოგიური კვლევა უნდა იყოს მთელი საქართველოს მასშტაბით. მინიმუმ 10,000 ადამიანზე. სადაა ესეთი თანხები, ახლა 100% არის სწორი იქნება ჯანდაცვის სამინისტროს თუ რაღაცას ასეთ შესთავაზებს, შენ გიჟი ხო არ ახარ გეტყვიან და მართლები არიან კაცო, სადა არის. მაგის თანხები არ არსებობს. გარდა თანხებისა, ბატონო ზურა, რამდენად გულახდილი იქნება საქართველოში ქალი ესეც პრობლემაა ეს. რომელიც მივადა სექსუალურ თემაზე, ესეც პრობლემაა, მაგრამ ესე იგი ეპიდემიოლოგები ახერხებენ მაგას, სოციოლოგებიც ახერხებენ და ეპიდემიოლოგებიც. ეს არის პროფესიონალიზმი უკვე. აი ამ ესე იგი ამ საველე გამოკითხვას ვინც აწარმოებს იმისი. შეიძლება ახლა ამ ხალხის ისე დატრენინგება, მაგრამ მე რას ვამბობ? ეპიდემიოლოგიურ მონაცემსა და კლინიკურ მონაცემს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. მე არ მგონია ეპიდემიოლოგიურად საქართველოში იყოს განსხვავება მსოფლიო მონაცემებთან. არ იქნება, რატო იქნება? არ იქნება. და მსოფლიოს მონაცემებით, აი დიდი ეპიდემიოლოგიური კვლევები რო არის ჩატარებული, ქალებში სექსუალური დისფუნქციიდან ყველაზე ხშირი არის ლიბიდოს, ანუ ტოლვის დაქვეითება. და სხვა შორის ყველაზე ძნელი სამკურნალოა. ძირითადად გამომწვევი მიზეზი რა არის მაგას? ფსიქოგენური. ქალის სექსუალური დისფუნქციები სადღაც 90-95%-ში განპირობებული არის ფსიქოგენური მიზეზებით. ქალის ფსიქიკა უფრო ნატიფია, ქალის ფსიქიკა უფრო, ასე ვთქვათ, მოწყვლადია და განსაკუთრებით ეს სფერო. ფსიქიკის ის სფერო, რომელიც აი კურირებს სქესობრივ ცხოვრებას. ნებისმიერი ტრავმა, ნებისმიერი სტრესი, რა თქმა უნდა, ახდენს თავის გავლენას აქადან. ამაში ბავშვობის ტრავმაც შედის? კი ბატონო, კი. აი მაგ შემთხვევაში კი. ანუ ისე შენი კითხოდა რომ გამოვიდეთ. ის ძალადობა, სექსუალური ძალადობა, ისე და ფსიქოლოგიური ძალადობა, ოჯახური კონფლიქტები. კი ბატონო. რამ ხელა პასუხისმგებლობა აქვს წარმოიდგინე? მშობლობა არის აი ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა, რომ ჩვენმა გაუაზრებელმა ნაბიჯმა შეიძლება ჩვენ შვილს ზრდასრულ ასაკში დაუნგრიოს ცხოვრება. და მოდი შენ მიპასუხე ხა შენ ერთ რამდენი ასეც ხდება. ასეც ხდება როგორც წესი. რამდენი პროცენტი აზრებს მშობლობის პასუხისმგებლობას რა? ძალიან ცოტა. ადრეული ქორწინება ქალებში ითვლება ერთ-ერთ ძირითად მიზეზად სექსუალური დისფუნქციებისა, როგორც ლიბიდოს დაქვეითების, განსაკუთრებით ანორგაზმის. აი ანორგაზმია მეორე ადგილზეა. ჩემ კლინიკურ მასალაში სხვანაირად არის. სარკისებურად სხვანაირი სიტუაცია.
ჩემ ქალ პაციენტებში და რაოდენობა არ არის ცოტა. ახლა ესეთ სიტუაცია არ არის, ჩემი პაციენტების თითქმის 1/13 შეიძლება ცოტა ნაკლები, მაგრამ 1/13 ნამდვილად არის ქალები. მქონია დღეები, როცა მარტო ქალები. და ძალიან ბედნიერი ვიყავი იმ დღეებში, და მახსენდებოდა ჩემი ახალგაზრდობა. ხო და ეს რას ნიშნავს, რომ რაღაცნაირად აი ის, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, სქესობრივი განათლების დონე მაინც გაიზარდა, ხო? გაიზარდა. იცით რა? მიაჩნიათ რეტროგრადებს თელ სოფლიოში, სხვა შორის, საქართველოშიც მათ შორის მიაჩნიათ, რომ პროგრესის შეჩერება შესაძლებელია, შეუძლებელია. აუცილებელიც კი იმასაც ხო. ისე გაუხმათ მაგათ თავები და ესე იგი მარტო თავები, იმიტომ რომ თავში ტვინი არ აქვს მაგათ. ხო და ესე იგი პროგრესია, იყო ახლა მაშინ სქესობრივი განათლება? სად იყო კაც? მაგრამ თავისთავად მოხდა ეს რაღაცნაირად. და უკვე ქალი თვლის, რომ უნდა მივიდეს ექიმთან. რა თქმა უნდა ცოტა. ეხლა თქვენ მეორე შეკითხვასაც მომცემთ, მე ცოტა ასე ვთქვათ, გავასწრებ წინსწრების რეჟიმში ვიმუშავებ. თქვენ შემეკითხებით. აი ვინ უფრო ასე ვთქვათ, ავადდება სექსუალური დისფუნქციით მეტად, ქალი თუ კაცი? ქალი. სოფლიო ეპიდემიოლოგიის მონაცემები თუ ვიღებთ მაგალითად პირობითად 100%, რაღაც რაოდენობის მთელ სოფლიოში დაავადებულთა სექსუალური დისფუნქციით სხვადასხვა. 55% ქალია და 45 კაცი. მიზეზი ბატონო. მიზეზი აი როგორც აი ისევ და ისევ სოციოკულტურულ ფაქტორებზე გავდივართ ჩვენ და აი ეს დასაძლევია, იცით, ეს არის დასაძლევი და ეს არის ალბათ ყველაზე რთული ამოცანა და ამის ამოცანის შესრულება ახლა მარტო ექიმს გაუჭირდება. როგორც მინიმუმ ხო ქართველი ქალი იმითი არ უნდა იყოს დაკავებული, რომ იტალიაში ბარიში მუშაობდეს და აქ პარაზიტ ქმარს ინახავდეს, კაიგე? 100%. ხო, ნუ ესე არ უნდა იყოს რა. გამიგეთ? ქალი რომელიც დღე-დაღამე მუშაობს, რომ თავის ქმარს, ესე იგი ფული გაუგზავნო, რა თქმა უნდა, მშობლებსაც, შვილებსაც კი ყველას ყოფნის. თვითონ რა რჩება ებსაცოდავს, მაგრამ ნუ ასეა თუ ისე, ესე იგი ქმარმა ბენზინი მანქანა იყიდოს. დღეს აგერ დამაგვიანდა პაციენტთანაც. დამაგვიანდა, იმიტომ რომ წავედი გრიპის აცრა გავიკეთე ახლა რა ვქნა რა, მე პაციენტებთან მაქვს კონტაქტი კაც. მე რო გრიპი დამემართოს, თვენახევარი გამოვდივარ წყობრიდან და კაი დაუშვათ, ჩემი თავი მე თუ არ მეწოდება, ჩემი პაციენტები მეწოდება, მაგათ არ დავაყდები. არ გამეკეთებინა ეს გრიპის აცრა კაც. დიდუბია ეს, დიდუბიდან დიღმის მასივამდე ადრე მანქანით მე 7 წუთში მივდიოდი. 7 წუთი მინდოდა ხალხო. და წავედი ახლა და 3 საათში იქეთ და აქეთ ვერ მოვასწარი, დამაგვიანდა პაციენტთან. ნახევარი საათი. ვინ არის ეს ხალხი? გაეთროგდია 4 შაბათს, კაცო, დილის 11 საათზე, 12 საათზე. გამაგებინ ერთი რა. ეს ის ხალხია, ვისი ცოლიც იქ მუშაობს. მანქანა უყიდა, ბენზინი ჩაუსხა, გაიგე, ბენზინის ფული ხო, ბენზინი ძვირია. და ამას გონია რომ დადის საქმეს აკეთებს და ამ დროს ქალი იმ ქალს ახლა სექსი სადაა სექსი იმას იქ. არც სურვილი არ ექნება ასე რა სურვილი ექნება. და მე აქედან ურეკავს, აი ეხლა შენ გამომიგზავნე, უნდა ახალი მანქანა ვიყიდო, რაღაც ბიზნესი დავიწყო. აღარ შემილია რა, ცუდა არ მინდა ხა მაგ თემაზე საერთოდ ფიქრი არ მინდა რა. ბატონო ზურაბ. და ჩვენ აი ეს არის სოციოკულტურული ფაქტორი და ამაზე არის აგებული ყველაფერი, პოლიტიკაც და ყველაფერი. აუცილებლად მინდა გკითხოთ, ერთგვარად ტაბუირებულია ესეც მასტურბაცია. დიახ. განსაკუთრებით თინეიჯერებში. კი ბატონო. მეცაც ვიტყვი, რომ ზრდასრული ასაკის ადამიანებისთვის ირონიის საგანია ხოლმე. დასცინია ხო? მე ხშირად ჩემთვის ხია დაუცინია. ხო არა და ალბათ ეს და მარტო დაცინვა კი არა, ახლა აი ჩაგერთვებით. დაცინვა კი არა, ეს არის ესე იგი, ვიტყვიან გაკიცხვა. გაკიცხვაც კი. გაკიცხვა. რამდენად საჭიროა თინეიჯერისთვის და რამდენად თქვათ ხელს უწყობს მოზარდობაში უკვე სექსუალურ ცხოვრებას, ან პირიქით ხელს უშლის. მე საერთოდ ეხლა ძალიან ნაკლებად უწევ ანგარიშს ჩემზე ვინ რა სიტყვის და რაღაცა რაც უნდათ ისა თქვანეთი. ცივი წყალი ვახსენე.
მიყვარს მაგის გამეორება, აბსოლუტურად არ მაინტერესებს. შეიძლება ახლა ვიღაცამ დამაბრალოს, რომ მასტურბაციის იმას პროპაგანდას ვაწარმოებ. არ ვაწარმოებ, მაგრამ მე ვამბობ როგორც ექიმი და პროფესიონალი. ექიმი სექსოლოგი ვარ, მართლა სექსოლოგი ვარ. ტყილაკი არა. არ ვიბრალე. ხო და ესე იგი რა მინდა ვთქვა? მასტურბაცია არის აუცილებელი ერთ-ერთი ელემენტი ფსიქოსექსუალური განვითარების იმ ეტაპისა, როცა ხდება მამაკაცი მამსხოდელობაში, ქალიც გარკვეულწილად, მაგრამ ცოტა ნაკლებად, ქალთან ცოტა განსხვავებულად არის, მაგრამ მამაკაცთან ეს უფრო ტიპიურია. არის აუცილებელი ატრიბუტი იმ ეტაპისა. გამიგეთ? როცა მას უბრალოდ სქესობრივი ცხოვრება ვერ ექნება. ხო. განპირობებული აბსოლუტურად ობიექტური სოციალური ფაქტორებით, ხო? სოციალური ფაქტორებით და ეს თუ გდებავთ უკვე ესე იგი სოციალურად გამართლებული ტაბუც არის რა. ვიღაცა ქალმა რო გავიხსენოთ ახლა მონიკა ბელუჩი რო თამაშობს, ხო გახსოვთ რა მილენა. საოცარ. ხო და ახლა მილენას ის ბიჭი რო შეეცდინა, არ შეუცდენია ხო ეს მილენა კაი ქალი იყო, წესიერი ქალი იყო. ესე იგი რო შეეცდინა, ხო? დღეს ამას შეაფასებდნენ როგორც სისხლის პედოფილია არა, მაგრამ ნუ რა ვიცი ახლა ქალზე ნუ სისხლის სამართლის პასუხისგებლობა მაგაზე. ეს არის არასრულწლოვანის გარყვნა. რა უნდა ხდეს ახლა ბავშვმა, რომელსაც აქვს მოთხოვნილება? პოლიცია? რა პოლიცია ეს ღამის დაცემას უძახიან, ეკლესიურად არის ღამის დაცემა. პოლიცია რა მასტურბაცია რა არის? რა არის? უბრალოდ თავისთავად ხდება მასტურბაცია სიზმარში, ხო? ასე რომ ეს არის აუცილებელი ელემენტი და რა თქმა უნდა ხშირად ერევათ ერთმანეთში რა. აი ახლა ამ ინტერნეტ ეპოქამ მოიტანა რაღაც ძიმე, ასე ვთქვათ, თავისი თანხლები, მოვლენები, ერთ-ერთი არის პორნოგრაფია თავისთავად კი არა რაც პორნო საიტების სადმი წვდომის სიადვილე ხელმისაწვდომო ბავშვებისათვის. ხო? ხო და ნუ ახლა მე ვერ ვიტყვი რომ ეს იმდენად რაღაც ისეთი პრობლემაა, შეიძლება მოზრდილებში უფრო პრობლემა იყოს, მაგრამ ერთმანეთში ერევათ ხშირად, ესე იგი, ეგრეთ წოდებული დამოკიდებულება პორნო საიტებზე მასტურბაციასთან. მასტურბაცია ეს არის ერთგვარად ორთქლის გამოშვება. და პორნო საიტი რატო უყურებს მამაკაცი პორნო საიტს? მასტურბაციის მიზნით. ეს უკვე არის გარკვეულად პარაფილია, ანუ პათოლოგია. ის სხვადასხვა მასტურბაცია პათოლოგია არ არის. და ცუდი და საშიში ის კი არ არის, რომ მასტურბაციამ შეიძლება რაღაცა ავნოს, არც არ ავნებს. გარდა იმისა, რაც გითხარით, ეს პორნო საიტებზე ადიქცია, всё. ხო და არაფერს არ ავნებს, მაგრამ ცუდი და ძალიან საშიშია, როდესაც მოზარდი აი ესეთი გაკიცხვების და დაცინვების ზეგავლენით თავის თავს შთააგონებს, რომ ის ცუდ რაღაცას აკეთებს. და ის არის მანკიერი, ის არის რაღაცნაირი უწმინდური, რომ იმას რაღაც საშინელება დაემართება, იყო ერთი მე-18 საუკუნის ყველა ექიმი ჭკვიანი კი არ არის, კაცო, დებილი ექიმები ადრეც იყვნენ. მე-18 საუკუნეში იყო ესეთი მე-18 საუკუნის ბოლოს ექიმი გვარად ტისო. ჩვენ საათმა რა დააშავა მშვენიერი საათია, მე საათები ძალიან მიყვარს ტისო. არაჩვეული მაქვს კოლექციაში მომწონს ძალიან ტისო. ხო და ნუ ისე უხერხულად ვარდები და აი ამ ექიმმა ტისომ შემოიტანა ესეთი ცნება, რომ მასტურბაცია იწვევს სიბრმავეს, სიყრუეს, ნუ დეგენერატი რა ტიპი. ხო და ეს კაი ხანი იყო მედიცინაში მიდიოდა და მე აი მე-19 საუკუნის ბოლოს იყვნენ ძალიან ძლიერი ექიმები, ფსიქიატრები, რომელმაც ეს მოახერხეს ყოველ შემთხვევაში მედიცინაში ამის ამოძირკვა და მედიცინაში და საექიმო წრეებში რომ ამოიძირკვა რაღაცა ეს არ ნიშნავს სულ საზოგადოებაში. ის დარჩა, ტისოს დათესილი დარჩა. შენ დაგილპება შენი სასქესო ორგანო, მაგას რო აკეთებ, ხელს რო კიდებ. აი, ბატონო, დასაწყისში. აი რა. პრაღაშიც ვიყავით მათ შორის და პრაღაში შევედით სექსის მუზეუმში. და იყო მე თუ სწორად მახსოვს მე-17 ან მე-18 საუკუნის მოზარდისთვის შექმნილი
რკინის რაღაცა იყო ნახრეტებიანი, რომელსაც ძილის დროს უკეთებდნენ, რომ ერექცია რო ექნება და მასტურბაცია ვერ შეძლებოდა. მოშარდისთვის ნახრეტები ჰქონდა. შავი რო არ დარჩენილიყო შე. და ერექცია რო თუ მოუნდებოდა, მოგეთ მასტურბაცია. ავტოლობის კამარს გავს, არ მქონდა გაგონილი. და მეორე უფრო უარესი იყო უკვე დენირო გამოგონილი იყო ეპოქაში, ერექციის დროს დენს ურტყავდა. ბრგვალი რაღაცა იყო წარმოაცვალე ბავშვს და ნუ აღარ ქონოდა ერექცია. ეს არის რა. შვილებთან საუბარი სექსუალურ ცხოვრებაზე. რა ასაკიდან ჯობია, როგორც სპეციალისტი რას გვეტყვით, ღირს თუ არა ზოგადად საერთოდ შვილებს ამ თემაზე ვესაუბროთ, როგორია თქვენი აზრი? პირველი მადლობა დიდი, მადლობა მაკითხვისთვის. იმიტომ რომ მომექცა უკვე აი ამ საკითხის აქტუალიზაციით იმდენ გადაცემაში ტელე, რადიო, აი თვლამერია რა. რაც მაგას ვიძახი მე, ჩვენთან არის არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. ჩვენი საზოგადოება საერთოდ არაერთგვაროვანია, ძალიან პოლარიზებულია. ეს არ დაწყებულა დღეს იყო ყოველთვის. ხო და ეს პოლარიზაცია კონკრეტულად ვრცელდება სქესობრივი განათლების საკითხზე. არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგია ნებისმიერი ფორმით სქესობრივი განათლებისა და არის მეორე, რომელიც უბრალოდ თავის უფლებებისთვის იბრძვის და მიაჩნია, რომ ეს უნდა იყოს რა. იცით რა, ასეთ შემთხვევაში უნდა იყოს დაბალანსებული მიდგომა. უნდა იყოს ყველას ინტერესი გათვალისწინებული. ამიტომაც აი დანიაში და ნიდერლანდებში მიღებული წესი, რომ მესამე კლასიდან თუ პირველი კლასიდან თუ 0 კლასიდან იწყება იქ ესე იგი სექსუალური განათლება, მე მიმაჩნია არ არის ჩვენთან გამართლებული. ელემენტარულად საზოგადოებაში უფრო გააძლიერებს პოლარიზაციას და საბოლოო შედეგი იქნება კონტრპროდუქტიული. ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ აქ უნდა იყოს აი ესეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომ იმის გათვალისწინებით, რომ კონსტიტუციურად საქართველოს კანონმდებლობით არავის ჯერ არ გაუქმებია, ხო არ აუწევია არავის ქორწინების ასაკი 16-დან 20-მდე, ხო არა? 16-დან თუ ჩათვლის მოსამართლე მაგას შესაძლებლად და სხვადასხვა მოსამართლე ამ დროს ეყრდნობა მხოლოდ სამედიცინო დასკვნებს, რამდენად მომწიფებულია ასე ხომ არ არის რაღაც პათოლოგია ხო? ძალიან წყნარად ხელს უწერს და ქორწინება ფორმდება 16 წლის ასაკში. ესე იგი, თუ ქართველი კანონმდებელი თვლის შესაძლებლად, რომ სქესობრივი ცხოვრება შეუძლიათ ახალგაზრდებს დაიწყოს 16 წლის ასაკიდან. სკოლაში არ უნდა ესწავლებოდეს ეგა? აი პოსტა გეკითხებით რა. 16 წლის მოზარდმა მაინც და ისწავლოს. მინიმუმ სექსუალური 16-ის კი არა 15-ისაც, აი უყურეს ამა. მინიმუმ მე-9, მე-11 კლასებში უნდა ისწავლებოდეს საგანი, ესე იგი სქესობრივი განათლება, რაც კიდე ახლა რა და. ეს უნდა ღია ტექსტით ითქმებოდეს ყველაფერი. მანამდე საკითხი რთულად არის რა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, აზრთა სხვაობას იწვევს და მანდაც არის კომპრომისის საშუალება. კომპრომისი რა არის? კომპრომისი ის არის, რომ მოხდეს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მეშვეობით კაცო. სახელმწიფოს შეუძლია ესა რა. მხოლოდ მაგას რესურსებიც უნდა, ფინანსები უნდა. აუცილებლად უნდა შეიქმნას, ესე იგი, სისტემა მშობლების ტრენინგისა. და ეს ტრენინგი უნდა სახელმწიფო პოლიტიკის რანგში იყოს აყვანილი. რომ მაღალ დონეზე გაკეთდეს და ვიღაც აფერისტები კი არ მონაწილეობდნენ აი თქვენსავით ხალხი რა. ვისაც მოამზადებენ კვალიფიციური ექიმები, ფსიქოლოგები და ამ შემდეგ, ვისაც ესმის. ეგ საკითხი. და მე რაღაცა დროის განმავლობაში მწყობრი სისტემა ჩამოყალიბდება, ესე იგი ამ მშობელთა ტრენინგისა და მე უკვე არ ექნება პრობლემა, აღარ ეთქვის, რომ რატო ჩემ ძმას, რატომ აქ რაღაცა აბია წელსქვეით და მე არ მაბია და არ ეთქვის, რომ აი ბაბუა შენ მოგაჭრა. ეგე? როგორ გავჩდი მე კომბოსტოს იმაში, რა ქვია იმას, ყანაში გიპოვეს, ბოსტანში. წერომ მოგიყვანა. არ არის რთული ახლა ამისი ახსნა. მე კომბოსტოში მიყვა. მეც კომბოსტოში. თავიდან კომბოსტოში და მე შემწევი. ახსნა უნდა დაიწყოს უკვე იმ პერიოდში, როდესაც ბავშვი იჩენს ცნობის მოყვარეობას. იმიტომ რომ
ნუ დაგვავიწყდება რომ ჩვენ ინტერნეტის ეპოქაში ვართ. თქვენ თუ არა აუხსნით თავისით გაიგებს. და შეიძლება იმდენად არასწორი ინტერპრეტაციით გაიგოს, რომ ზიანი მიიღოს. დიახ. აი გამაყრედულობაში. მიშო, ბატონ ზურაბს წეღარ უთხარით უძაფო ჩურჩხელა ბროწეულის მით უმეტეს, რომელიც თურმე სიურპრიზი ყოფილა და ჩვენი კომპანია, ჩვენი პატრიოტი, ჩვენი მეგობარია კომპანია Suti Power-ი, რომელიც ეგეთ ჩურჩხელებს აწარმოებს, უძაფო ჩურჩხელებს, პატარა კუბებად არის დაჭრილი და არის ესეც ბროწეულია, ხო? ესეც ბროწეულია. არის ბროწეულის ყურძნის წვენის და შოკოლადის ჩურჩხელები, რომელიც თქვენთან გამოვაკეთეთ. ძალიან დიდი მადლობა. შვენიერი საჩუქარია და მერითი დაგასაჩუქროთ, არ ვიცი. თქვენ იმდენად კარგი რაღაცა მოგუწევით იმდენი რომ სხვათა შორის ასე მგონია ენერგიული და ჯანსაღი საკვებიც ხელს უწყობს კარგ სექსს, ჯანმრთელ სექსს. კაკალი შეიცავს E ვიტამინს. ბევრს და ნიგოზი რა და E ვიტამინის ბუნებრივი, ასე ვთქვათ, აფროდიზიაკი, ანუ სტიმულატორი. უნივერსალური, დღემდე გამოიყენება სხვათა შორის. არა, ასეთი მაგალითი იყო. ვიტამინი E. ვიტამინი E, არ ვიცი. სექსი მხოლოდ ახალგაზრდების საქმეა. მითია. თან ბოროტი. კაცები ყოველთვის მზად არიან სექსისთვის. ეს არის სულელური მითი. სულელებზე განკუთვნილი. ქალებს სექსი ნაკლებად უნდათ. ბოროტი მითია. ისევე უნდა როგორც მამაკაცს. სხვა საქმეა რომ ტოლვა ლიბიდო არა, ასაკის მატებასთან ერთად ცოტა დისბალანსიც არის, იმიტომ რომ ასაკის მატებასთან ერთად აი 30 წლის მერე ქალს ლიბიდო უძლიერდება და მამაკაცს უკვე იწდება. ამ დროს ბალანსი რითი კეთდება, იცი? ძალიან ადვილი. უკეთესი არის ამ ლოგიკიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხო, მაღაზიას დამამონათებენ. ქალი იყოს უფროსი ქორწინებაში. ქალი იყოს უფროსი? სექსუალური პარტნიორი, ქალი და მამაკაცი, ქალი სექსუალური პარტნიორი, როცა არის უფროსი, 5-6 წლით, 7 წლით, ბევრად უკეთესია ჰარმონიული სექსისთვის. განსაკუთრებით როცა ასაკი მატულობს. არა და ჩვენს რეალობაში ასაკი როცა მატულობს რა, 30 ზევით ვიძახი. დაბლა ისე აქტუალური არა. რა ჩვენს რეალობაში 99%-ით პირიქით არის. პირიქით არის კი. ჩვენ ეგ აღარ გამოგვია, მაგრამ ვისაც გამოვა, აგერ მოისმინოს და დაითვალისწინოს მოთორ. ქალი რომელიც სექსზე ლაპარაკობს, უზრდელია. იცით რა, ესეც მითია რა, არ არის უზრდელი, სექსზე უნდა ილაპარაკოს ყველამ და სხვათა შორის აი მე საავტორო გადაცემაც მქონდა რადიოში დიდი ხანი წლების განმავლობაში, რაზედაც ხმამაღლა არ ლაპარაკობენ რა. აი სექსი არის ის, რომელზედაც უნდა ილაპარაკოს ხმამაღლა ქალმაც და კაცმაც. ერექციის პრობლემა ნიშნავს, რომ კაცი არ არის ნამდვილი კაცი. ნუ რა გითხრა ახლა რა. დაუშვათ ახლა მამაკაცს დაემართა, ნუ არ ვიცი, კუჭის წყლული. კუჭის წყლული, ან არტერიული ჰიპერტენზია, არ ვიცი, ის აღარ არის მამაკაცი. ანუ ესეც მითია. ჩვეულებრივი ავადმყოფობა, ერექციული დისფუნქცია ისეთივე ავადმყოფობაა, როგორც კუჭის წყლული, როგორც არის გულისი შემიორ დაავადება, როგორც არის არტერიული ჰიპერტენზია, სხვათა შორის გულსის ზაფთა სისტემის დაავადება და ერექციული დისფუნქცია, ბიძაშვილები კი არ არის, ღვიძლი ძმები არიან. ერთმანეთის მარკერებია. როცა არის ერექციული დისფუნქცია, ეს ნიშნავს, რომ თხილად იყავი, აქ რაღაცა ხდება. როცა აქ რაღაცა ხდება, ღვიძლი ძმებია. უამრავი კვლევა ამაზე რა, ესე იგი ეს არის აი ყველაზე ესეთი აი ტრენდი რა, რო იტყვიან, აი number 1 რა, მსოფლიო კვლევებში რა. იმიტომ რომ აქ უკვე ჩართულია კარდიოლოგებიც, ენდოკრინოლოგებიც. ნუ ეს უფრო ტესტოსტერონის სეკრეციასთან დაკავშირებული, უფრო ენდოკრინოლოგები და კარდიოლოგები ბევრი არის ამაზო. ქვა რო დააგდო, მაგათ მოხდება და ჩვენ 6 ვართ სულ საქართველოში თუ 7. ჩვენ უნდა გვეძებო კაცო იმითი რა ქვია მიკროსკოპით. სხვათა შორის ჩვენი პოვნა ადვილი არ არის, სექსოლოგის პოვნა ადვილი. ერექციული დისფუნქციისთვის არაჩვეულებრივია. ჩვენი მეგობარი ფილიგრა, რომელიც
მარტივად ხელმისაწვდომია და რაც თავარია პრობლემიდან მარტივად გამოსავალია ეს კონკრეტული მედიკამენტი. შემდეგი მითი ბატონო ზურაბ, დედად გახდომის შემდეგ ქალის სექსუალურობას კარგავს და სექსუალური მოთხოვნილებები უნელდება. პირიქით. ეს არის ბოროტი მითი, პირიქით მშობიარობის მერე ქალის სექსუალობა უფრო, ასე ვთქვათ, როიტყვიან, უფრო აყვავდება ხოლმე რაღაცნაირად რა. ორგაზმებსაც უფრო ადვილად აღწევს. აი მეც მამით ხშირად ქონა გაგებულ და მეგონა რომ ეგ რეალობა იყო, რომ კარგავს სურვილს და არა, პირიქით. პორნოგრაფია ასახავს რეალურ სექსს. მითია რა თქმა უნდა, ეს არის სულელური მითი რა. რანაირად ვიცოდი პასუხი, მაგრამ მაინც გითხეთ რომ რანაირად არის რეალური სექსი. ეს არის აბსოლუტურად არარეალური სექსი და მე ახლა ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა. ეს პორნოგრაფია რისთვის არის? პორნოგრაფია იმისთვის კი, პორნოგრაფია ის კი არ არის, რა ქვია, ჩეხოვის დრამატურგია, რომელიც ასახავს რეალობას, ხო, რომელმაც, მთელ მსოფლიოში, დრამატურგიაში და თეატრში გარდატეხა მოახდინა, ხო, მე-20 საუკუნის ბოლოს, დასაწყისში და მეცხრეdes ბოლოს. რეალობა კი არ უნდა ამის მოთხოვნილება არის, რომ აღგზნოს მამაკაცი. მეტი სხვა არ აქვს და მხოლოდ მამაკაცი? ქალებს პორნოგრაფია როგორც წესი უმრავლეს შემთხვევაში არ მოსწონთ, მაგრამ მე სხვათა შორის მიხარია ხოლმე, რომ ბოლო დროს უკვე რაღაცნაირად ჩემ პრაქტიკაში რაღაცნაირად დაიწყო ტენდენციამ გამოკვეთა, რომ ზოგიერთს მოსწონს. რა თქმა უნდა, ეს უმცირესობაა. რატომ არის კარგი? ჩვენ ხო ლაპარაკობთ ჰარმონიაზე რა. ჩვენ ხო ლაპარაკობთ პრობლემებზე და პრობლემა არის სხვათა შორის აგზნებადობის დეფიციტი. ვერ იქნება რა, ვერც ქალი, განსაკუთრებით ქალი და მამაკაციც. ამ შემთხვევაში პორნოგრაფია ჩვენ გვეხმარება. იმიტომ რომ ეს მაგისთვის არის განკუთვნილი. ხო. ეს არ არის განკუთვნილი იმისათვის, რომ აჩვენო როგორია რეალური სექსი. არ არის ეგ რეალური სექსი. სექსი, რომელიც დიდხანს არ გრძელდება, ცუდია და არ არის სრულყოფილი. რთული კითხვაა, იცით, აი ცალსახად ხო ან არას პასუხი ცოტა ძნელია. იცით რა, სექსი არც ხანგრძლივი არ უნდა იყოს და არც ძალიან მოკლე. როცა არის ძალიან მოკლე, მიზეზი ყოველთვის ერთია, თითქმის ყოველთვის. ეს არის ნაადრევი ეიაკულაცია, ესე იგი მამაკაცი ადრე ანთხევს სპერმას, იმიტომ რომ არ აქვს უნარი გააკონტროლოს, ხო? ან კიდე, მიზეზები ახლა ბევრია, მაგაზე ვილაპარაკებთ ახლა. ეს უკვე სალექციო თემაა. და ახლა როგორ არის, იცით? აი, როდესაც მოკლე არ ვარგა, როცა გძელია, ესეც არ ვარგა რა. რატომღაც გონია ზოგ მამაკაცს, რომ რაც უფრო გააგრძელებს სექსს და იგივე აი მეორე ზახოთის პრობლემა მოდის. აქა ქალი არის აქტოვანი, ქალი იღლება რა. რატო გვავიწყდება ჩვენ მამაკაცებს, რომ ქალი ადამიანია? არა, ქალი არ იღლება, ხო? ხალბა უნდა, ვახსენეთ რეებს არაკეთებს, ჩვენი ქალი ყველაფერს უძლებს, თურმე ესე იგი, ეს გონია რომ ასე ამოვნებს დიდი ხანი, არა რა. ზომაზე ყველაფერი, არც მეტი, არც ნაკლები. სექსი წავს ბევრ კალორიას. სწორია. რაღაცა ყოფილა. დიეტისტის არის არაჩვეულებრივი. დიეტისტის კარგია რა. ოღონდ მე დავამატებდი, ეს დიეტა აუცილებლად უნდა იყოს, ესე იგი ეს დიეტა, ასე ვთქვათ, ვარჯიში უпростоრეთ. დიეტა ალბათ უფრო სხვა რაღაცაა. აი ეს ვარჯიში აუცილებლად უნდა იყოს გარკვეულწილად კოორდინაციაში გულის ფუნქციის, ფულის ფუნქციასთან. გული უნდა კარგად ფუნქციონირებდეს. თუ არა და საჭიროა შესაბამისი კორექტირება, ახლა ეს ადვილია. გასაგებ შვენიერი ანტიმითინი გამოვიდა. და გადაცემითაც ძალიან ყოფილი ვარ, ბევრი ძალიან. მეტი მითები არ დაგჭათ. ანუ ცოტა ამოვწერეთ, თორე თქვენ მითხარით, აუ საინტერესო მითები რა არის გავრცელებული. საინტერესო იქნება თუ საინტერესო, აი ვეცდები გავიხსენო რა მითები. ესე იგი ესეთი მითიც არის, რომ აი განსაკუთრებით აი ქალს მიაჩნია საერთოდ სექსოლოგთან მისვლა ჩვენი ქალისთვის ხო ეს გმირობის თოლფასია რა და რახან ეს გმირობა ჩაიდინა და რახან ჩემთან მოვიდა ეს იმას ნიშნავს რომ ბატონი ზურაბი მხოლოდ ერთი კონსულტაციის ფარგლებში
მოარჩენს მას და მეტი არ დაჭირდება ჯადოსნურ ჯოხს აიქნებს. სექსოლოგია, ჯადოსნურ ასე აიქნებს და всё ორგაზმებს მეორე დღიდან ჩემთან რო შემოვიდა. ეხლა მე ვეუბნები შვილო მეთქი რა, ქალებთან მიყვას მუშაობა, ძალიან გახსნით ვინახთ. ხო და ვეუბნები რა, შვილო მე ვთხარი, ჩემთან რო შემოდიხარ, ქალი რო შემოდის, ჩემთან ქალი როგორ შემოდის იცი? ზოგი ტირის, ზოგი კანკალებს. რო გადის, ხა. ესე იგი სიცილ კარკატით გადის რა და აი ამის გარანტიას კი გაძლევ, მაგრამ ან ორგაზმისგან განკურნებას ხანდახან წლები უნდა გენაცვალე. თვეები კი არა, წლები. კვალიფიცირებული სექსოლოგი თავისი ტრენინგებით და თავისი ფსიქოლოგებიც ალბათ. კი არიან ჩართულები, კი როგორ არა. მიშო, ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი გადაცემით. მართლა იმდენად საინტერესო იყო ერთ-ერთი თანხმები გოგოლაძის დასკვნას. კი, ბატონო. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. ჩვენი მეგობრებს დიდი მადლობა რადიო ფორტუნას, ასევე Suti Powers თავისი ენერგიული სნეკით. არა ეს მართლა კაი რაღაცა. ჩურჩხლებს. დღეს ჩემ ცოლშვილს გავმასპინძლდები ამით თქვენი სახელით. კი და აუცილებლად ჩვენი გადაცემის კონკრეტული ამ ეპიზოდის მხარდაჭერი მედიკამენტი Filigra, რომელიც ერექციული დისფუნქციისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, რომელიც ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია და შველის ისეთ რთულ პრობლემას, როგორც ერექციული დისფუნქცია. ზოგადად სექსუალური პრობლემებისთვის კარგი ექიმი თუ გჭირდებათ, აგერ არის ბატონი ზურავი, რომელსაც აი ამ ნომერზე აქ რო წერია ახლა, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ. ხო, სადღაც აქ. ნომერზე და მისამართზე. მისამართი, თევდორე მღვდლის 48. 48, თევდორე მღვდლის 48. ხო, შეგიძლიათ ვებგვერდსაც ესტუმროთ, ასევე სოციალური ქსელითაც ისარგებლოთ და მოკლედ სექსუალური პრობლემები მოაგვაროთ მარტივად, რითაც ძალიან უფრო ბედნიერი გახდება ცხოვრება. მოგვარებადია. დიდი მადლობა. და აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი. ეგარი. ეგარი. დიდი მადლობა.